თავისუფალი დემოკრატები ძლიერდებით დედაქალაქშიც და დღეს გვქონდა ყრილობა ჩუღურეთის რაიონში, ავირჩიეთ გამგეობა. მთავარი ამოცანა ჩვენი პარტიისთვის არის ხალხთან კონტაქტის აღდგენა, აღდგენა ნდობის საზოგადოებისა პოლიტიკისადმი, იმიტომ რომ იმედგაცრუებულია თითქმის ყველა და თავისუფალ დემოკრატებს გვაქვს იმის ჩანსი, რომ საზოგადოების უმრავლესობის მხარდაჭერა მოვიპოვოთ და გავიმარჯვოთ შემდეგ არჩევნებში. ამიტომ ყველა პარტიულ სტრუქტურას ძალიან დიდი დაფიქრებით, ძალიან დიდი შემართებით ვაშენებთ, იმიტომ რომ მათზე იქნება დამოკიდებული ჩვენი პარტიის წარმატება და დღევანდელი დღე იყო ძალიან კარგი დღე ჩუღურეთელებთან ერთად. ჩუღურეთის რაიონული ორგანიზაცია დაკომპლექტებულია სრულად. პარტიის წევრები და რაიონის ხელმძღვანელობა და გამგეობის არჩეული წევრებიც ვეცდებით, რომ 2016 წლის არჩევნებში ჩუღურეთის რაიონი იყოს წარმატებული და მოვიგოთ საპარლამენტო არჩევნები. სამწუხაროდ ჩვენ ბევრი ვერ შევასრულებთ ერთად, ესეც უნდა ითქვას. პარტიის საქალაქო ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონ მთელ თბილისში, ისევე როგორც ჩუღურეთელი ორგანიზებული გამარჯვებული ძალიან სერიოზული სკეპტიციზმი პოლიტიკის მიმართ. იმიტომ მხრიდან, რომლის ნაწილიც ვიყავით ჩვენც ბუნებრივია და ჩვენ არც გვქონდა არაჯერ გადაწყვეტილება წინა ხელისუფლებების დროს ჩადენილი შეცდომებისთვის სახელმწიფოებრივ განვითარებაში. და ჩვენ გამოვირჩეოთ 2016 წლის არჩევნებში.